მათ სახლში რიგით მესამე კვირა ყველაზე მშვიდობიანი აღმოჩნდა. თია ხამაშურიძის თამაშიდან გამოთიშვის შემდეგ ამტანის სახლში ახალი მოთამაშე გვანცა პაპუაშვილი შევიდა, რომელმაც მაშინვე გამოუცხადა ნდობა ყველა მოთამაშეს და როგორც აღნიშნავდნენ ნამდვილი მშვიდობის მტრედის ფუნქციაც იკისრა. საინტერესო აღმოჩნდა ისიც, რომ ახალი მოთამაშე ფერად სახლში მიმდინარე მოვლენებს 2 კვირის განმავლობაში გარედან ადევნებდა თვალყურს. ამიტომაც თამაშში გარკვეულწილად მომზადებული ჩაერთო. რაღაც ერთად ვიყავ მეგობრებად, მე ესეთი განწყობით ჩამოვედი. აი, მედია თქვენს მიგიხებთ. მშვიდობის მტრედი მოსულა. გვანცა პაპუაშვილი 2 კვირიან შთაბეჭდილებებს ამტანებს სახლში შესვლის პირველივე დღეს უზიარებდა და არც იმას მალავდა, როგორ აღაშფოთა ერთმანეთის მიმართ მეგობრულად განწყობილი 6-ეულის 2 ბანაკად გაყოფამ. ჭორავდით. მე არ ვჭორავდი, მე პირში ვეუბნებოდი და ისინი ლაპარაკობდნენ და მე რა მევასწრებდი. ეს რა იყო? შემრცხვა. ამტანის სახლში ახალი მოთამაშის შესვლის დღესვე პროექტის მონაწილეებმა წამყვანისგან კარგად ნაცნობი დავალება მიიღეს. მათ საკვირაო ანალიტიკური გამოშვება ამტანი ნიუსი უნდა მოემზადებინათ, რომელშიც სახლში მომხდარ ამბებს მიმოიხილავდნენ. წამყვანის როლი მაიკო მიქაბერიძეს ერგო, გამოშვების კულტურული ნაწილი ლაშა ჩხარტიშვილმა მიმოიხილა. სპორტული კომენტატორის როლი კი ტრადიციულად სანდრო ჟღენტმა გაითამაშა. მოკლედ, ჩვენს ეთერში რეკლამის დროა. უი, ნატა, გამარჯობა. გამარჯობა, სანდრო. რამშვენიერი ქოლგა გიჭირავს ხელში. დიდი მადლობა. ეს მარტო ქოლგა არ არის. აბა რა არის? ეს ხომ ტაფა. თანაც ჩარტყმისთოს ძალიან სასიამოვნოა. აბა ცადოთ. ცადოთ. უი, როგორ მესიამოვნა. კიდევ ცადოთ, გინდა? კიდევ ცადოთ. საოცრება. პირდაპირ. გენიალური ტაფა ჩასაქმელი. შეიცინეთ ჰიპერმარკეტ გუდვილში. მალე ამტანის სახლში ცენტრპოინტის მიერ გამოგზავნილი შავი ყუთი შევიდა, რომელშიც არსებული საჩუქარი მამუკა ღლონტმა ამტანებს მიჰყიდა. ეს საჩუქარი ამტანებისთვის დიდხანს ნანატრის შემწვარი ქათამი აღმოჩნდა, რომლის შეჭმაც მოთამაშეებს წამყვანმა ასეთი ფორმით შესთავაზა. აი ასეც. მიდი მაია ჩამე, რა გემარჩება. და მუსიკა. ჩამე მაია. სახლში შესვლისთანავე ძალიან მალე დაისაჯა გვანცა პაპუაშვილი, რომელმაც თამაშის წესების დარღვევის სანაცვლოდ შემდეგი დავალება მიიღო. სავსე აბაზანამას ეშვით უნდა დაეცარიელებინა. ამ არც თუ მომხიბლავი დავალების შესრულებას გვანცა დანარჩენი ამტანების მუსიკალურ გამამხნევებელი მხარდაჭერით შეუდგა. თუმცა ყველასთვის მოულოდნელად ირაკლი ცინცაძემ მას აბაზანის დაცარიელება არ აცადა და პირდაპირ ტანსაცმლიანი ჩაწვა ამავე აბაზანაში. ეს კი წესების სერიოზული დარღვევა იყო, რის გამოც ამტანები კიდევ ერთხელ დარჩნენ ყველა იმ ნითვის გარეშე, რომელიც მათ ფერად სახლში გააჩნდათ. დაჟის კიდევ ერთი ფორმა, რომელიც ამტანებმა წესების დარღვევის გამო დაიმსახურეს, ის იყო, რომ სამ მოთამაშე ბიჭს გოგონები მთელი დღე ხელში აყვანილი უნდა ეტარებინათ. სანდრო ჟღენტს მაიკო მიქაბერიძის ნაცვლად ნატა გულიაშვილის ტარება ხვდა წილად. მაიკო კი ხელში ლაშა ჩხარტიშვილმა ჩაიგდო და სწორედ ხელში აყვანილი წაიყვანა კიდევაც გუდვილში. ამან ცხადია სანდრო არც თუ კარგ ხასიათზე დააყენა. ეს მაკლდა ეხა კიდე სულ ბედნიერებისთვის. დაატარებს ეხა ლაშა. მაიას გუდვილში, სუხელში, ხელში აყვანილს დაატარებს. და მე კიდევ ზივარ თუ დგევარ თუ რა ვიცი. მალე ირაკლი ცინცაძემ წამყვანისგან სერიოზული დავალება მიიღო. მას კვირის ბოლოსთვის უნდა დაედგა სპექტაკლი, რომელშიც ამტანები ერთმანეთის როლებს შეასრულებდნენ. საპასუხისმგებლო მისიის შესრულებას, სცენარის წერას და როლების განაწილებას ირაკლი ასევე სერიოზულად შეუდგა. ამავე დღეს ისიც გაირკვა, რომ კვირის ბოლოს წამყვანების სახლის სტუმარი მუსიკოსი ნიაზ დიასამიძე იქნებოდა, რომლისთვისაც უნდა წარედგინათ კიდევაც ამტანებს საკუთარი ძალებით დადგმული თეატრალური ოპუსი. ამავე დღეს ამტანის სახლში ინტიმურ თემებზეც საუბრობდნენ. განსაკუთრებით საინტერესო იყო ამავე თემაზე ლაშა ჩხარტიშვილის კუთხური ინტერპრეტაციები. არ გაქანებულა საერთოდ მალობდი რა ტაშტი. მადიში რა მურათან მურაბი მოსწა. მე რა
მალე ირაკლი ცინცაძის მდგომარეობით წამყვანი დაინტერესდა და იგი განმარტოების ოთახში გაიხმო. გულახდილი საუბრისა და რჩევების შემდეგ წამყვანმა და მოთამაშემ ოთახი მალე დატოვეს. ამ ყველაფრის შედეგად დღის ბოლოს ამტანის რაზმში ურთიერთობა სრულიად შეიცვალა. გვიან ღამემდე მოთამაშეები ერთმანეთში ურთიერთობებს აშკარად ცივილური ფორმებით არკვევდნენ და ბოლოს იმ დასკვნამდე მივიდნენ, რომ შერიგება და კარგი ურთიერთობები მათი თანაცხოვრებისთვის ყველაზე იდეალური ვარიანტია. მომდევნო დღეებში რაზმს აშკარად ეტყობოდა ურთიერთობებში ნამდვილი დათბობა. იქონება ამ ტაქში უკვე შენ არ გეცხოვება მოგიწევს საჭი და იგივეს გამეორება შენი ნათქვამი მართალი არავის ეკონება დამიჯერე რასაც ხომბობ არ გინდა გამათი შეხედოს ვიღაცა და იგივეა მათი წეშე შენი წესი და ადათი ადექი და შენი მები აქედან გადადი ტირი ფიქრე ოვარცა ეს არ გამოდრის მომახმე მონება მიხდები რა მოდრის თუ ბევრი იყო კიდევ ერთი ემოციებით ყველაზე მეტად დატვირთული ეპიზოდი. გუდვილში წასული და საყიდლებიდან დაბრუნებული სანდრო ჟღენტი განწყობას დანარჩენ მოთამაშეებს ასე უზიარებდა. ჩემი მეგობარი, ძმაკაცი, გამღვიძებელი, მიკა გრიგოლია თავის მოტოციკლებით. ეხა ძაკამდე კაც ერთი სიტყვა ვერ უთხრა. აქ დამხვდა, აქედან წამოხვა. იქ დამხვდა და იქიდან გამოხვა. მოდი აქ. მე ჯვარები უკან. აი ეგრე. დამიჭირე გენაცვალე. თანაცხოვრების ერთ-ერთ დღეს მოთამაშეებმა ქორწილიც კი გადაიხადეს. სანდრო ჟღენტმა ცოლად ამტანი გვანცა პაპუაშვილი მოიყვანა. მათ ჯვარი ლაშა ჩხარტვიშვილმა დაწერა, ხელი კი მაიკო მიქაბერიძემ მოაწერინა. თამაში აშკარად საინტერესო სანახავი აღმოჩნდა. სახლში შესვლიდან მეორე კვირასვე მაიკო მიქაბერიძე წამყვანს წარბების საფუძს თხოვდა, რომელიც მან ვერაფრით მიიღო. გადამჭრელ ზომებს მოთამაშემ გასულ კვირას მიმართა. იგი ჯერ მუხლის ჩოქებზე სიარულს ითხოვდა საფუტის საფასურად, ბოლოს კი ლექსების წერასაც კი შეუდგა. ცხადია მისი მხარდამჭერი აღმოჩნდა სანდრო ჟღენტი, რომელმაც წამყვანს თხოვა მაიკოსთვის წარბების საფუტის მოსაპოვებლად, მისთვის რაიმე რაინდული სახის დავალება მიეცა. რაინდული დავალება კი ასეთი აღმოჩნდა. ესე იგი 5 თმა აქედან და 5 თმა იქიდან ამოაყუდეთ. მიაყო და კედას. სარვაკეთებ შენს გამო. აქ ხო? ხო მან. სანდრო ეხა გაუწელი. მეთქინა ერთი. არ გქებათ ბატონ სანდრო. შეიძლება ბატონო მამუკა შესულელი ეთქინოს. ააპუტეთ უკინას უმიდი გადახოთე. თავი გამიჯერა. ამის შემდეგ მაიკო მიქაბერიძისთვის წარბების გაკეთება ნატა გულიაშვილს დაავალეს. ამისთვის კი მას მხოლოდ 30 წამი ჰქონდა. კოსმეტოლოგიური ეპიზოდი ამტანის სახლში ასე ვითარდებოდა. 20 19 შემოავლეთ 17 16 15 გაფრთხილდა. სახლში კიდევ ერთხელ შეტანილ ცენტრპოინტის შავყუთში ის ნივთიიდო, რომელსაც სანდრო ჟღენტი ყოველდღე ახსენებდა. ეს ნივთი მათ სამლარად იყიდეს. ეს ეგრეთ წოდებული კომბალი აღმოჩნდა, რომელსაც ამტანები მოგვიანებით სხვადასხვა დანიშნულებით იყენებდნენ. ვაიმე ხალხო. ჩამცხი. წამყვანის დავალებით ამტანებმა უჩვეულო ჩვენება მოაწყვეს გოგონების ტანსაცმელში გამოწყობილი ლაშა, ირაკლი და სანდრო აშკარად ოსტატურად პოზირებდნენ კამერების წინ ეგრეთ წოდებულ პოდიუმზე. ნატას, მაიკოს და გვანცას დახმარებით მათ მამაკაცებისთვის უჩვეულო ტანსაცმლის მორგება ნამდვილად არ გაჭირვებიათ.
იმისთვის რომ ამტანის სახლში მეგობრული იდილია შენარჩუნებულიყო, მოთამაშეებს ერთი საკმაოდ ადვილი დავალების შესრულება მოუხდათ. მამუკა ღლონტის მოწოდებით ისინი ერთმანეთს საუბრისას ყოველი მეორე სიტყვის შემდეგ ასე მიმართავდნენ. გვანცული ჩემო გემრიელო, გრჩება ხურდა, საყვარელო და შეგიძლია ძვირფასო და შეიძინო ერთი გემრიელო კარგო რომ ხუთლარს კაპიკი არ გადააშოროს პირველად. კარგი, ვეთქვით ძვირფასო. შევა ვანაში საყვარლებო. ნება თქვენია გემრიელო. თუ გნებავთ წამოყვებით. არა გენოცხელი. თვითონ. გასულ კვირას აშკარად ათბობა შეინიშნებოდა ორ ამტანს, მაიასა და სანდროს შორის ურთიერთობებში. ამავე კვირას მათ აშკარად კარგად მოახერხეს ფლირტის ეტაპის გადალახვა და სერიოზული ურთიერთობების განვითარება შენარჩუნება. ერთი შეხედვით შემდგარი კავშირი მაყურებლის მხრიდან ორგვარად განიხილებოდა. პირველი, რომ ეს იყო უბრალოდ კარგად მოფიქრებული სათამაშო სტრატეგია და მეორე, მაიასა და სანდროს შორის ნამდვილად არსებობდა გარკვეული გრძნობები. რა მოხდება მათ შორის ამტანის მიმდინარეობისას გაირკვევა. მანამდე კი მოთამაშე ექსელში მოხსენებული დუეტი აშკარად თვალშისაცემია. ხუთშაბათს ამტანის სახლში ერთი აშკარად საჭირო ნივთი, რბილი დივანი შევიდა, რომელსაც მამუკა ღლონტი ჯერ კიდევ გასული დღიდან ჰპირდებოდა მოთამაშეებს. ამის გარდა შავი ყუთის პრინციპით ამტანების სახლში ერთობ მნიშვნელოვანი შინაარსისა და ფერადის სახლის მობინადრეების ცხოვრების ფორმისთვის შესაბამისი სახელმძღვანელოც მოხდა. ჰერბერტ შელტონის შიმშილობა გადაარჩენს თქვენ სიცოცხლეს, რომელსაც ექვსეული ყურადღებით გაეცნო. დღის ერთ დროს, ხოლო მარცვალ სხვა დროს. არც ერთ ცხოველს ბუნებრივ პირობებში არ აქვს საკვების ისეთი მრავალფეროვნება, როგორც ცივილიზებულ ადამიანს. ბანანის ჭამის თვალდახუჭულ მეთოდს მიჩვეულმა ამტანებმა გასულ კვირას ფერად სახლში შეტანილი ტორტის 6 ნაჭერი ასე მიირთვეს და აბაზანასაც ჯგუფურად მიაშურეს. როკის მოყვარული სანდრო ჟღენტი ხუთშაბათს საღამოს სერიოზულად აღმოჩნდა 20-იანი წლების საბჭოური მუსიკალური მონაპოვარის ტყვეობაში და ზუსტად 45 წუთის განმავლობაში ამავე მუსიკით სერიოზულად ერთობოდა და საკუთარ ულევ ენერგიას ცეკვით ხარჯავდა. ღამე კი მასსა და მაიკო მიქაბერიძეს შორის სერიოზული მიწერ-მოწერა გაიმართა. ეპისტოლარული რომანი ორი ოთახის ზღვარზე ასე ვითარდებოდა. ურამაზი არ მითხარი შენ რომ მოვიდა პირველად რომ დამახვედრს საერთოდ რა ვიცოდი. გაიგოს თამათურისა ვინ მიყვარდა. მიდი დავწყვი. დაიწყე მიდი. ნიტყვის გონი არ ეწეს. ორიკანა ხარ დედამო. კი, გასა. შენ გოგო ნორმალური თუ ხარ მართლა სულელი ხო არა? რიგით მე-20 დღეს ამტანების სახლში კიდევ ერთი კონფლიქტი მოხდა. ყოველთვის მოულოდნელად კონფლიქტის მთავარი მონაწილეები ორი მეგობარი გვანცა და ირაკლი აღმოჩნდნენ. ჩხუბის თემა კი პირადული და სასიყვარულო ისტორიები იყო. გვანცასთან შელაპარაკება ირაკლი ცინცაძემ იმდენად განიცადა, რომ საღამოს იგი განმარტოების ოთახშიც კი არ შესულა მაყურებელთან შთაბეჭდილების გასაზიარებლად. საბოლოოდ ურთიერთობის გამოსწორება ისევ გვანცა პაპუაშვილმა სცადა. კატი მომშორტი. წადი რა. ხალხო წაიყვანეთ, არ მინდა მეცინება პროსტო, მაგრამ ნახდათ არ მეცინება ძალიან ცუდ ხასიათზე. არ კიდევ არ მესქთავასო ფრანგი. არაფერი. საერთოდ რო ხარა. თავიდა მალე. ლაშა. ლაშა ვინა, გეხოცები. ვითხარი. წადი თავი. ყველა ფერსა გიხდეს გვანცაში. ვითხარი. შენი სურვილი
ლაშა წაიყვანეთ რა თავიდან ანასტავს პიცაურ სერიოზულად ამიტამანები თავიდან ერთთან გამო იცი რომ ეხლა მე არ გაგიბრაზდები და მაცადე რა არაფერზე მე არ გაბრაზდება შენ გამიბრაზდი როგორ შენ გამიბრაზდი პარასკევს ფერაცალში კიდევ ერთი პრემიერა გაიმართა. ირაკლი ცინცაძის სცენარის მიხედვით დადგმული ამტანური სპექტაკლი, რომელშიც მოთამაშეებმა ერთმანეთი განასახიერეს, ექვსოულმა მოწვეულ სტუმარს ნიას დიასამიძეს წარუდგინეს, რომელიც სხვათა შორის ფერაცალში მარტო კი არა სრული შემადგენლობით მივიდა. საინტერესო აღმოჩნდა ისიც, რომ მუსიკოსი როგორც გაირკვა, თურმე დიდი ყურადღებით ადევნებს თვალყურს ამტანის მიმდინარეობას. ამიტომაც მოთამაშეებთან ერთად მან რამდენიმე ცნობილი დეტალის შესახებაც კი ისაუბრა. ამის შემდეგ 33-მა ამტანებს ცნობილი კომპოზიციები შეუსრულა. მორთვია ზეცა ვარცხნავი ნარი ღამე ცაზე ვხატავ შენ ზავას თვალე ჩემო მაი როგორც წესი, ყველაზე დაძაბული დღე ამტანებს კვირის ბოლოს ჰქონდეთ, როდესაც თამაშიდან ერთ-ერთი მონაწილე უნდა გამოთიშულიყო. განმარტოების ოთახში გაკეთებული არჩევანი ასეთი აღმოჩნდა. 3 ხმა გაგდებაზე სანდრო ჟღენტმა მიიღო, 3 კი ირაკლი ცინცაძემ. ანუ ხმები კიდევ ერთხელ გაიყო. სანდრო როგორც წესი ისევ იმუნიტეტმა გადაარჩინა და თამაში ირაკლი ცინცაძემ დატოვა. ამჯერად მოთამაშის გაგდება ამტანების სახლში დრამატულად აღარ განვითარებულა. კვირას კი ფერაცალში კიდევ ერთი მოთამაშე ბიჭი შევიდა, არჩი ლაპიაშვილი, რომელიც სავარაუდოდ ამტანთა რაზმში აუცილებლად გაწევრიანდება. თამაშისგან უბრალოდ თამაშს ველოდები და იმას რომ მთელი ქვეყანა დამინახავს და მივალ და ვიტყვი ჩემს სათქმელს გაიგებს მთელი ხალხი, მთელი საქართველო და ეს ბედნიერი ვარ რა, კაია. ნერვიულობ ძალიან და დაძაბული ვარ. ყველაფერზე ნერვიულობ, აბსოლუტურად ყველაფერზე. იმაზე როგორ მემიღებენ, როგორ შტაბ-ეწლებას დავტოვებ თითოეულ მათგანზე, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია რა. რა ვიცი, როგორ ავიტან ყველაფერს ცხოვრებაში ჩემს მეგობრებს მე თვითონ ვირჩევ ხოლმე, მაგრამ ამ შემთხვევაში მეგობრები ამირჩიეს და უნდა შევეწყო მათ და ჩემი აზრით ძნელია და ძნელია სატანი იქნება. ძალიან მინდა რომ ბოლომდე გავიდე, მაგრამ ყველა ვარიანტში 2 კვირა ხომ ვიქნები.